მახარული ვარ კიდევ ერთხელ გვეძლევა საშუალება შევხვდეთ ამ ფორმატში. ეს პროექტი ღია მართლობა, მე მგონი ძალიან კარგ საშუალებას გვაძლევს იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენი სამუშაო წარმოვაჩინოთ, ხოლო თქვენ დაგუსვათ კითხვები, რომლებიც თქვენ გაინტერესებთ. ჩვენი ბოლო შეხვედრა იყო 2013 წლის დეკემბერში. ჩვენ მაშინ შევაჯამეთ გასული წლის საქმიანობა, ხოლო გარდა ამისა, თებერვალში, 12 თებერვალს უფრო ზუსტად, ჩვენ პირველად საქართველოს საგარეო პოლიტიკის ისტორიაში გამოვეცით წლიური ანგარიში, რომელმაც ასახა გასული წლის მოღვაწეობა საგარეო საქმეთა სამინისტროსი და მისი საელჩოების. ამ პრეზენტაციას თქვენ ესწრებოდით და მე ვფიქრობ, ესეც არის იმისი გამოხატულება, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო ცდილობს მისი საქმიანობა იყოს გამჭვირვალე, ხელმისაწვდომი არა მხოლოდ მედიისთვის, არამედ ექსპერტებისთვისაც და ყველასთვის, ვისაც აინტერესებს ეს თემები. ჩვენი საქმიანობის ძირითადი მიმართულებები არც 2014 წელს არ იცვლება. ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის გამტკიცება და არაღიარების პოლიტიკის განხორციელება. ეს არის საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ამ მიმართულებით განხორციელებული საქმიანობა, თანამშრომლობის გაღრმავება ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან, რეგიონის სახელმწიფოებთან და ურთიერთობის დეესკალაცია რუსეთის ფედერაციასთან. განსაკუთრებით წარმატებით დაიწყო მიმდინარე წელი ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობის გაღრმავების თვალსაზრისით. ისი ერთ-ერთი თვალსაჩინო დადასტურება იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრის პირველი ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ ვიზიტის ფარგლებში გაიმართა შეხვედრები შეერთებული შტატების პრეზიდენტთან, ვიცე-პრეზიდენტთან და სახელმწიფო მდივანთან. საქართველოს სამთავრობო დელეგაციას ჰქონდა ორმხრივი შეხვედრები, 30-ზე მეტი ორმხრივი შეხვედრა გავლენიან კონგრესმენებთან, სენატორებთან, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, მედიასთან და არასამთავრობო სექტორთან. გარდა ამისა, პრემიერს ჰქონდა შეხვედრა ნიუ-იორკში ქართულ დიასპორასთან. ყველა შეხვედრაზე, რომელიც ჩვენ გავმართეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში და საერთოდაც წელს, დადასტურდა განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს მტკიცე მხარდაჭერა მისი სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის, სახელმწიფოებრივი აღმშენებლობის, დემოკრატიის განვითარებისა და ეკონომიკის გაძლიერების საკითხებში. ვიზიტის ფარგლებში 26 თებერვალს სახელმწიფო დეპარტამენტში გაიმართა ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის პლენარული სხდომა, რომელსაც ხელმძღვანელობდნენ სახელმწიფო მდივანი ჯონ კერი და საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ქარტია რჩება ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის უმთავრეს მექანიზმად. მიმდინარე წელსაც არის დაგეგმილი 4-ვე სამუშაო ჯგუფის შეხვედრა. ვიზიტის ფარგლებში, და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ამ ვიზიტის მიმდინარეობისას, პრემიერ-მინისტრი შეხვდა ამერიკის შეერთებული შტატების სავაჭრო წარმომადგენელს, 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის აღმასრულებელ დირექტორს და მსოფლიო ბანკის პრეზიდენტს. საერთოდ ამ ვიზიტს ჰქონდა ეკონომიკური დაბერტვაც, გარდა ამისა გაიმართა საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ბიზნეს ფორუმი, რომელსაც ესწრებოდნენ ის ინვესტორები, რომლებიც უკვე აქტიურები არიან საქართველოში და ისინიც, ვინც აწიაპირებს აქტიურობას. ამიტომ ეს ვიზიტი ჯამში უნდა შეფასდეს როგორც ახალი საფეხური საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობების კუთხით და კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები. ამ ვიზიტის ფარგლებში აღსანიშნავია ისიც, რომ კონგრესმენებმა მიიღეს რეზოლუცია, რომლითაც ისინი მხარს უჭერენ საქართველოს გაწევრიანებას ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. ამ ვიზიტს წინ უძღოდა პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ბრიუსელში, რომელიც ორივე მიმართულებით შედგა, როგორც ნატოსი, ისე ევროკავშირის მიმართულებით. ევროკავშირთან ურთიერთობის თვალსაზრისით, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ვილნიუსის მერე ჩვენი მუშაობა კიდევ უფრო აქტიური გახდა, ვაწარმოებთ ინტენსიურ მოსამზადებელ სამუშაოებს იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე მოეწეროს ხელი ასოცირების შეთანხმებას. ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეთანხმების ხელმოწერისთვის მომზადების პროცესი არის დასკვნით ეტაპზე. ჩვენი მიზანია, როგორც გითხარით, შეძლებისდაგვარად მოკლევადაში მოვაწეროთ ხელი ამ შეთანხმებას,
და გარდა ამისა, ჩვენ მუშაობთ ასოცირების დღის წესრიგზე, რომელიც ასევე არის ბოლო ფაზაში. იგი ჩაანაცვლებს ევროპული სამეზობლო პოლიტიკის სამოქმედო გეგმას, რომლითაც აქამდე ხელმძღვანელობდით. გარდა ამისა, თქვენ იცით ევროკავშირის მზაობა, რომ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო ზონის ფაქტიურად 70% ამოქმედდეს მანამდე, მოხდეს მისი დროებითი გამოყენება. სანამ მოხდება ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება, როგორც ევროპის პარლამენტში, ასე საქართველოს პარლამენტში და ევროკავშირის წევრი ქვეყნების პარლამენტებში. აქვე მინდა ისიც აღნიშნო, რაც ევროკავშირში ინტეგრაციას ეხება, რომ ჩვენ მნიშვნელოვანი წინსვლა გვაქვს სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის საკანონმდებლო ფაზის განხორციელების პროცესში. ჩვენ ვასრულებთ პირველ ფაზას და უკვე აპრილის დასაწყისში ველით ევროკომისიის ექსპერტთა შეფასებულ მისიას. იმედი გვაქვს, რომ უახლოეს პერიოდში ზაფხულამდე საქართველო გადავა სამოქმედო გეგმის განხორციელების მეორე საიმპლიმენტაციო ფაზაზე. ეს კი იმის საშუალებას მოგცემს, რომ ძალიან მალე, მაგრამ მე აქ არ მინდა დავასახელო კონკრეტული თარიღი, საქართველო შეძლებს გარკვეული ტიპის უვიზო მიმოსვლას ევროკავშირის ქვეყნებთან. ევროკავშირის ეგიდით მიმდინარე კრიზისის მართვის ოპერაციებში მონაწილეობაზე ჩარჩო შეთანხმების ფარგლებში საქართველოს მთავრობამ პარლამენტის თანხმობით მიიღო გადაწყვეტილება ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში მიმდინარე ევროკავშირის სამხედრო ოპერაციაში საქართველოს შეიარაღებული ძალების ქვეითი ასეულის გაგზავნასთან დაკავშირებით, რაც ამ ტიპის მისიებში მონაწილეობაზე საქართველოს მიერ დეკლარირებული მზაობის დასტურია. რეგიონში ბოლო პერიოდში მიმდინარე სერიოზული გამოწვევების ფონზე საქართველოს აქტიური მხარდაჭერის მიზნით მიმდინარე წლის დასაწყისიდან ჩვენს ქვეყანაში განხორციელდა არაერთი მაღალი და უმაღლესი დონის ვიზიტი ევროკავშირის და მისი წევრი ქვეყნების მხრიდან. გრძელდება ინტენსიური ურთიერთობა საქართველოსა და ნატოს შორისაც. საქართველოსთვის უსაფრთხოების საკითხების აქტუალურობის გათვალისწინებით უაღრესად მნიშვნელოვანი იყო პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით საქართველოს დელეგაციის მონაწილეობა მიუნხენის 52-ე უსაფრთხოების კონფერენციაში. ამასთან საქართველოს პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლას და მის მიერ გამართულ მრავალ ორმხრივ შეხვედრას უდიდესი პოლიტიკური მნიშვნელობა ჰქონდა საქართველოს ხელისუფლების ხედვის წარმოსაჩენად, როგორც რეგიონალური, ისე გლობალური უსაფრთხოებისა და სტაბილურობის საკითხებზე. ნატოსთან წარმატებული თანამშრომლობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დადასტურება იყო 5 თებერვალს საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ნატოს შტაბ-ბინაში, სადაც მან ორმხრივი შეხვედრა გამართა ალიანსის გენერალურ მდივანთან და მონაწილეობა მიიღო ნატო-საქართველოს კომისიის ხდომაში. ასევე აღსანიშნავია, რომ პირველად 2014 წლის 11-12 თებერვალს საქართველოს ეწვია ნატოს სამხედრო კომიტეტი. ჩვენი ინტენსიური და წარმატებული ურთიერთობა ნატოსთან იმეც მაძლევს, რომ ამ ორგანიზაციის მომავალ სამიზნე საქართველოს პროგრესი სათანადოდ დაფასდება. მინდა ხაზი გაუსვა საქართველოს მისწრაფებას გააღრმავოს ორმხრივი ურთიერთობები ევროპულ ქვეყნებთან. ამ მხრივაც განხორციელდა არაერთი ორმხრივი ვიზიტი, რომელთა მიზანი იყო ორმხრივ და მრავალმხრივ ფორმატში თანამშრომლობის შემდგომი განვითარება. კერძოდ, მოკლედ შევეხებით დავოსის ეკონომიკურ ფორუმს, სადაც ასევე მონაწილეობდა საქართველოს დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით. ამ ვიზიტის ფარგლებში მე მქონდა შეხვედრა გერმანიის ყოფილ ვიცე-კანცლერთან, ამჟამად კი დავოსის ეკონომიკური ფორუმის დირექტორის მოადგილესთან, ბატონ ფილიპ როსლერთან. ამ შეხვედრის შედეგია ის, რომ საქართველო მიიღო შეთავაზება 2 მაისს საქართველოში გაიმართოს მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეგიონალური სემინარი, ეგრეთ წოდებული მინი დავოსი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდი დაფასება ჩვენთვის და იმ მნიშვნელობის ხაზგასმა, რომელსაც მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი ანიჭებს საქართველოს როგორც რეგიონალურ მოთამაშეს. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკის განვითარების კუთხით და ამ თემაზე ჩვენ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად ვმუშაობთ.
გარდა ამისა, სულ ახლა ხანს გაიმართა რუმინეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტი საქართველოში, რომელიც იყო ასევე წარმატებული და საქართველოს რაგბის მატჩის ჩათვლით, რომელიც ჩვენ მოვიგეთ და სამწუხაროდ მათი ვიზიტის ბოლო პუნქტი არც თუ ისე სასიხარულო აღმოჩნდა მათთვის, მაგრამ ამ ვიზიტს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა პოლიტიკური თვალსაზრისით, რადგანაც სწორედ ამ პერიოდში, რომელიც დარჩენილია ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამდე, მნიშვნელოვანია, რომ ევროპელი, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები ჩამოვიდნენ საქართველოში. ორ მხრივ ვიზიტებზე დიდ ხანს არ შევჩერდები, მაინც ვიტყვი მოკლედ, რომ მომავალი თვეების განმავლობაში ჩვენ ველით ძალიან ინტენსიურ ვიზიტებს საქართველოში ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებისგან. თავიდანვე აღნიშნავ, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა არის რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობების დეესკალაცია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის სრული დაცვის საფუძველზე. ამ მხრივ კვლავ დგავართ სერიოზული გამოწვევების წინაშე. მოგეხსენებათ, რუსეთმა ოლიმპიადის კონტექსტში შექმნა ეგრეთ წოდებული 11 კილომეტრიანი უსაფრთხოების ზონა, რომელშიც მოხვდა საქართველოს ტერიტორიის აფხაზეთის ნაწილი. სოჭის ოლიმპიადის დამთავრებისთანავე რუსულმა მხარემ მეორე დღესვე განაახლა მართლმხართების დამონტაჟება ცხინვალის რეგიონის საოკუპაციო ხაზის გასწვრივ და ჩვენი შეშფოთება, ისევე როგორც საერთაშორისო თანამეგობრობის შეშფოთება, გამოიწვია სწორედ ამ ფაქტებმა. ჩვენ იმისათვის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერის კონსოლიდაცია მოგვეხდინა, გამოვიყენეთ ყველა ფორმატი და ყველა საერთაშორისო ფორუმი, სადაც ცალსახად იყო დაგმობილი რუსეთის უკანონო ქმედებები. ჩვენ გამუდმებით მივმართავთ ჩვენს პარტნიორებს, რათა მათ განახორციელონ დიპლომატიური ზეწოლა რუსეთზე ზემოხსენებული უკანონო ქმედებების შესაჩერებლად. ამ კონტექსტში, გასაკვირველია, ყველა ჩვენგანის ყურადღება არის მიპყრობილი უკრაინისკენ. ჩვენ შეშფოთებით ვადევნებთ თვალყურს იმას, თუ რა ხდება იქ და მინდა კიდევ ერთხელ გავუსვა ხაზი, განსაკუთრებით ბოლო მოვლენების გათვალისწინებით, რომ ჩვენ ისე ვუცხადებთ სოლიდარობას, საერთაშორისო საზოგადოების რეაქციას და პოზიციას უკრაინაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს, მიგვაჩნია, რომ რეფერენდუმი, რომელიც ჩატარდა ყირიმში, იყო საერთაშორისო ნორმების დახვევა, არალეგიტიმური და ჩვენ ავცანით მისი შედეგები. ჩვენ აქტიურად ვეხმაურებით ჩვენს მეგობარ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, რის თაობაზეც საქართველოს სხვა ოფიციალურ პირებთან ერთად არაერთი განცხადება გავაკეთეთ ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტრომ და აღნიშნეთ, რომ რუსეთის ქმედება წარმოადგენს საერთაშორისო სამართლის პრინციპების უხეშ დარღვევას. ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა მკაფიოდ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია და მხარი დაუჭიროთ უკრაინის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას და მიმართოთ საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ კონსოლიდირებული ძალისხმევით აიძულოს რუსეთის ფედერაცია დაუყოვნებლივ მოახდინოს მდგომარეობის დეესკალაცია ყირიმსა და უკრაინის სხვა რეგიონებში, დაიწყოს პირდაპირ მოლაპარაკება უკრაინის ხელისუფლებასთან და ითანამშრომლოს საერთაშორისო თანამეგობრობასთან არსებული მდგომარეობის გადაჭრის გზების მოძიების საკითხში. ეხლა მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო საერთაშორისო ორგანიზაციებსა და მათ ფარგლებში არსებულ ინსტიტუტებთან თანამშრომლობის საკითხებზე, რაც უკავშირდება სწორედ კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების, დობის აღდგენის, ოკუპირებულ რეგიონებში უსაფრთხოებისა, ადამიანის უფლებათა დაცვისა და ქვეყანაში დემოკრატიული რეფორმების უზრუნველყოფის საკითხებს. მოგეხსენებათ, რომ წელს პირველად საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა მიიღო მონაწილეობა გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის საბჭოს 25 სხდომის მაღალი დონის შეხვედრაში, სადაც მე ვისაუბრე საქართველოში სწორედ ადამიანის უფლებების დაცვის მხრით არსებულ ვითარებაზე და წარმოადგინე მთავრობის სტრატეგია ამ მიმართულებით. იცით, რომ საქართველოს ეწვია ეროვნულ უმცირესობათა საკითხებში ეუთოს უმაღლესი კომისარი ქალბატონი ასტრიდ თორსი, ეს გახლდათ მისი პირველი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში.
აქვე მოგახსენებთ, რომ გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის უმაღლესი წარმომადგენელი ხალბატონი ნავი პილაი საქართველოში ჩამოვა მაისში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტების შესწავლის მიზნით. ჩვენ აქტიურ თანამშრომლობას ვაგრძელებთ ევროსაბჭოსთან, რის კონტექსტშიც უნდა განვიხილოთ პირველად ევროპის საბჭოსთან სამოქმედო გეგმის ფორმირება, რომლის პრეზენტაციაც გაიმართა ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის ბატონი იაგლანდის საქართველოში ვიზიტის ფარგლებში. 6 თებერვალს იყო ეს, თქვენ ყველანი ამ ღონისძიებას ესწრებოდით. საგარეო საქმეთა სამინისტრო გლობალური პარტნიორობის განვითარების ფარგლებში აგრძელებს ურთიერთობების გაღრმავებას ახლო აღმოსავლეთის, არაბული სამყაროს, აფრიკის, აზიისა და ოკეანეთის რეგიონებთან. ამ მხრივ, საანგარიშო პერიოდში ჩვენ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. კერძოდ, ვასრულებთ პროცედურებს საუდის არაბეთში საქართველოს საელჩოს გახსნისთვის, ვაგრძელებთ საქართველოს არსებული საელჩოებიდან დიპლომატიური გადაფარვის პროცესს. ამავე კონტექსტში უნდა აღინიშნოს უაღრესად წარმატებული ვიზიტი პრემიერ-მინისტრის და მისი დელეგაციის ისრაელში, რომელიც განხორციელდა მიმდინარე წლის 27 იანვარს, რომელსაც ასევე ჰქონდა ძალიან მკაფიო ეკონომიკური დატვირთვა და რომლის გამოძახილი იყო ისრაელ-საქართველოს ეკონომიკური ფორუმი, რომელიც მარტის შუა რიცხვებში გაიმართა თბილისში, და ის, რამაც ძალიან გაახარა ჩვენი მოსახლეობა, კერძოდ ისრაელის მიერ მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ სანამ შეთანხმება შევიდოდა ძალაში, მანამდე გაეუქმებინა სავიზო რეჟიმი საქართველოს მოქალაქეებისათვის. მე ვფიქრობ, ეს ფაქტი განსაკუთრებით აღდგომის წინა პერიოდში განსაკუთრებული სიხარულით იქნა აღთქმული საქართველოში. 90 დღიანი ყოფნა ისრაელის ტერიტორიაზე, 6 თვის მანძილზე, 6 თვის ვადაში საქართველოს მოქალაქეებისათვის არის ახლა შესაძლებელი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ისარგებლებს ამ სიახლით. ამავე პერიოდში სულ რამდენიმე დღის წინ გვესტუმრა ავღანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც პირველად იმყოფებოდა საქართველოში. საერთოდ ავღანეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი ვიზიტი იყო ეს, მიუხედავად იმისა, რომ ავღანეთთან თქვენ მოგეხსენებათ ძალიან ბევრი რამ გვაკავშირებს, პირველ რიგში ჩვენი მონაწილეობა ISAF-ის ოპერაციაში და ჩვენი მზადყოფნა 2014 წლის შემდეგაც ვიყოთ აქტიურები ავღანეთში, რათა დავეხმაროთ ამ ქვეყანას შეიარაღებული ძალების წვრთნაში და აგრეთვე დემოკრატიული რეფორმების გატარებაში. ჩვენ სწორედ ამ თემებზე ჰქონდა მასთან საუბარი და ავღანეთის მხარეს ძალიან აინტერესებს ჩვენი დახმარება ექსპერტებით და სხვა საშუალებებით ქვეყნის აღმშენებლობის საკითხში. ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ როგორც ორმხრივ, ისე მრავალმხრივ ურთიერთობებს რეგიონის ქვეყნებთან. ამ მხრივ აღსანიშნავია მესამე შეხვედრა სამმხრივი, რომელიც შედგა განჯაში 2014 წლის 19 თებერვალს საქართველოს, აზერბაიჯანის და თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის. ეს ფორმატი სამმხრივი კიდევ უფრო ვითარდება და იზრდება, მან მრავალი სხვა სფეროც მოიცვა და ის დეკლარაციაც, რომელიც ჩვენ მივიღეთ განჯაში, არის სწორედ ამისი დასტური და იგი განსაზღვრავს იმ აქტივობებს, რომელსაც ჩვენ გეგმავთ 2014 წელს. 2014 წელი ყოველივე აქედან გამომდინარე იქნება ძალიან ინტენსიური და საინტერესო. მე იმედი მაქვს, რომ ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა, ნატოს სამიტი იქნება საქართველოსთვის წარმატებული მომენტები 2014 წელს და გარდა იმისა, რომ მოგვიწევს რთულ პოლიტიკურ გამოწვევებთან გამკლავება, რისი ძალიან კაფიო სურათიც ფაქტიურად უკვე გამოკვეთილია, ამ ეტაპზე და ამ განსაკუთრებულ პერიოდში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთან აქტიური ურთიერთობა, თქვენთან თანამშრომლობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები კიდევ უფრო გამვითარდება. მადლობა გითხრათ იმ ინტერესისთვის, რომელსაც იჩენთ საგარეო თემების მიმართ, რომელსაც იჩენთ ჩვენთან მიმართებაში და იმედი გამოვთქვა, რომ ეს 2014 წელსაც ასევე გაგრძელდება.